ეს არის 27 ოქტომბერი და ეს დღე არის აფხაზური ენის დაცვის დღე და მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მივლოცო მთელ საზოგადოებას ეს მნიშვნელოვანი დღე. ეს მნიშვნელოვანი დღე არის იმიტომ, რომ ჩვენ ამით ვაპირებთ გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ შეოსულოთ ჩვენი კონსტიტუციური მოვალეობა და ვალდებულება, რომელიც უკავშირდება აფხაზური ენის დაცვას, გამცობას და შესწავლას. ეს დღე გამოიყენეთ იმისათვის, რომ ჩვენი აკადემიური საზოგადოება, რომელიც არის ჩართული აი ამ პროცესში, თუმცა ამ ციგნის შექმნაში, ვისარგებლოთ ამ შემთხვევით და ულოცავთ აი ამ მნიშვნელოვან დღეს. ამ დღეს ტრადიციულად ყოველ წელს აღნიშნავთ ჩვენ და დღევანდელ დღეს გადავწყვიტეთ სხვანაირად შევხედროდით აფხაზეთის მთავრობაში. კერძოდ კი მოვიწვიეთ ორი აფხაზი ქალბატონი ენათმეცნიერები, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ იმუშავეს წიგნზე აფხაზური ენა დამწყებთათვის. ეს წიგნი აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით გაკეთდა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღესვე ჩვენთან აი ამ შეხვედრაზე დაფიქსირდა მზაობა, გავაგრძელოთ მუშაობა, დავხვეწოთ, ასე ვთქვათ, და უფრო მეტი გავაკეთოთ ამ მიმართულებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ვინაიდან აფხაზური ენა მოგეხსენებათ, არის მეორე სახელმწიფო ენა აფხაზეთის ტერიტორიაზე. შესაბამისად, ნებისმიერი ჩვენთაგანი ვალდებულიც კი არის იზრუნოს მისი დაცვისთვის, მისი განვითარებისთვის. ძალიან ბევრი რამ კეთდება აქეთ ამხარეს აფხაზური ენის განვითარებისთვის, წინსვლისთვის და ბოლო-ბოლო რომ არ დაიკარგოს და შეინარჩუნონ ენა აფხაზებმა. და კიდე ერთხელ მინდა მადლობა უთხრას ყველას, რომ ესა ჩვენ არაერთი გვაქვს წიგნი, გვაქვს მარტო ეს წიგნი კი არ არის, არის დისკები გამოშვებული აფხაზური ენის სწავლისათვის. პირველი დისკი იყო, მეორე ანიმაციური დისკი იყო. ახლა მე ვიცი, რომ ამაზე არ გაჩერდება ჩვენი აფხაზეთის მთავრობა. არის აპლიკაციები, უნდათ გააკეთონ, რომ ხალხმა უბრალოდ სმენით რომ ისწავლონ, ეს უფრო ადვილია, ისეთ როცა ადამიანს ესმის და კარგად სწავლობს და იმახსოვრებს. და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ კიდე ვიმუშავებთ ერთად და განვითარდება ეს ენა და არ დაიკარგება. პირველ რიგში გილოცავთ, დღეს აფხაზეთი ენის დღეა. დიდი მადლობა აფხაზეთის მთავრობა, რომ შეაფასა ჩვენი პატარანა რაღაცა ჩვენი საქმე, რომ გავაკეთეთ. ნაგძრავს ზაეთ აფსუბსშა.